ბაქოში იმყოფება თავდაცვის მინისტრიც ირაკლი ალასანია უკვე შეხვდა მეზობელი ქვეყნის პრეზიდენტს, სადაც საუბრის მთავარი თემა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები იყო. გარდა ამისა ალასანია აზერბაიჯანელ კოლეგას და საგარეო საქმეთა მინისტრსაც შეხვდა. თავდაცვის მინისტრის განცხადებით მხარეებმა ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობის საკითხები განიხილეს. ვისაუბრეთ ჩვენს ერთობლივ თანამონაწილეობაზე ავღანეთში, საერთაშორისო ოპერაციებში და მნიშვნელოვანი იყო, რომ ასევე პრეზიდენტმა ალიევმა გამოძებნა დრო და ჰქონდა შესაძლებლობა მასთანაც გვესაუბრა საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობის მომავალზე. მე მას გადავეცი ძალიან თბილი მოკითხვები საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან და ვისაუბრეთ იმაზე, რომ სტრატეგიული ურთიერთობა ჩვენი ორი ქვეყნის კიდევ უფრო უნდა გაღრმავდეს მომავალშიც.